გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. გადავწყვიტე მე შემოგთავაზოთ სხვადასხვა მანქანების ხმები. დავქოქავ და გას მივცემ და რა ხმები ექნება. მინდა ეს პატარ-პატარა ვიდეოები გადავიღო ხმებთან დაკავშირებით. ყველა სხვადასხვა მანქანა სხვადასხვა ხმა აქვს და თქვენც რო იცოდეთ რა მოტორს როგორი ხმა აქვს, მინდა თქვენც მოусვინოთ ამ ყველაფერს. ეხლა დავქოქოთ. ესეთი ხმა აქვს გაკეთებული 10 ცილინდრიანს, ამაზეა გაკეთებული კოლექტორები, რასპედლები, მთელი გამშვები სისტემა, დროსელები, ფილტრები, ყველაფერი გაკეთებული აქვს. ეს არასტანდარტული ხმა არის 10 ცილინდრიანის. ვინც ერკვევა 10 ცილინდრიანს ცოტა სხვანაირი ხმა აქვს და ამას ბევრად დაბოხებული ხმა აქვს. პლუს ეხლა რასპედლები რო დავაყენეთ, პროგრამული უზრუნველყოფა არ გაგვიკეთებია, ანუ პროგრამულად არ დაგვინასტროიკებია მარტივად რო ვთქვათ და ჯერ კიდე კაი ხმა არა აქვს, რო დავანასტროიკებთ, მერე ცოტა ოდნავ ხმა კიდე შეეცვლება, მაგრამ რასპედლებმა მაინც ხმა მაგრა შეუცვალეს. პლუს კიდე თუ გაინტერესებთ სხვადასხვა მოდელების ხმა, დამიწერეთ კომენტარებში, რომელი მანქანის ხმა გაინტერესებთ, რომელი BMW-ი მაგალითად. სხვა მანქანა მე არ მაინტერესებს. დიდი ავტოპარკი. ავტოპარკი მაქვს დიდი, დამიწერეთ რომელი მანქანის ხმა გინდათ და ნელ-ნელა ყველას გადავიღებ, რო გავმართავთ, მოტორს რო ჩავდგავთ და ასე შემდეგ. მანქანები არ ჭირს, ხალხო დაუწერეთ, რომელი მანქანა თქვენ აირჩიეთ და ყველას იპოვეთ, რაც არ არის იმასაც იპოვეთ.